ალტერნატიული საცხოვრებელი ფართი სტიქიით დაზარალებულთათვის. Რა ნიშნის მიხედვით არჩევენ და რამდენი ოჯახი შეძლებს განსახლების პროგრამაში ჩასართველად განსაკუთრებული კრიტერიუმები დააკმაყოფილოს. Ზესტაფონის მუნიციპალიტეტში სტიქიით დაზარალებული ოჯახების აღრიცხვა დაიწყო. Კრიტერიუმს საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა განსახლებისა და ტოლვითა სამინისტრო განსაზღვრავს, რომელიც იმავდროულად პროგრამის განმახორციელებელიცაა. Ადგილზე კოორდინაციაში უწყებას გამგეობის შესაბამისი სტრუქტურა უწევს. Ამ ეტაპზე განსახლების პროგრამაში ჩართვის სურვილი ზესტაფონიდან 25-მა ოჯახმა გამოთქვა. საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა დევნილთა და განსახლების სამინისტრომ შეიმუშავა ახალი პროექტი, რომელიც ითვალისწინებს რაიონებში სტიქიით დაზარალებული მოსახლეობის დახმარებას საცხოვრებელი სახლებით. ეს პროგრამა არის განსახლების პროგრამა, ანუ სტიქიით დაზარალებული ოჯახები, რომლებიც ითხოვენ განსახლებას, მათ სამინისტრო მისცემს გონივრულ ვადას და შესაძლებლობას, რომ მოიძიონ საცხოვრებლად ვარგისი საცხოვრებელი სახლები და 20,000 ლარის ფარგლებში შეუძენს მას ამ საცხოვრებელ სახლებს. აი ამ პროცედურისთვის საჭირო იყო განცხადებების შევსება, ამიტომ ზესტაფონის მუნიციპალიტეტის გამგეობამ ადგილზე მოიწვია დევნილთა სამინისტროს წარმომადგენელი 8 ივლისს 25-მა ოჯახმა, რომლებიც ითხოვენ განსახლებას, შეავსეს განაცხადის ფორმა. ეხლა მიმდინარეობს შემდეგი ეტაპი. 25 ოჯახში სპეციალური კომისია, რომელიც გამოყოფილი იქნა გამგეობიდან, შეამოწმა ადგილზე საცხოვრებელი სახლის მდგომარეობა, გადაუღეს ფოტოსურათები და 1 აგვისტომდე აღნიშნული მასალა გადაიგზავნება დევნილთა სამინისტროში, საიდანაც მალევე გვეცოდინება ზესტაფონის ტერიტორიაზე რამდენ ოჯახს შეუძენენ საცხოვრებელ სახლს. უნდა აღინიშნოს ისიც, რომ მუნიციპალიტეტის სოფლების ტერიტორიაზე ძალიან ბევრია სტიქიით დაზარალებული სახლები, ძირითადად მეწყერული ზონებია, მაგრამ 25-მა ოჯახმა, მხოლოდ 25-მა ოჯახმა ითხოვა განსახლება. ამ ეტაპზე არ არის მატერიალური დახმარებას, არ ითვალისწინებს დევნილთა სამინისტროს პროგრამა. ეს ეტაპია მხოლოდ განსახლების ეტაპი, ანუ სახლების შეძენა და სხვა ადგილზე ამ ადამიანების გადასახლება. სხვა ადგილი არ იგულისხმება რაიონის ტერიტორიის გარეთ. მათი სურვილის სამებრ რაიონის ტერიტორიაზე, იმავე სოფლის ტერიტორიაზე მათ შეუძლიათ შეიძინონ საცხოვრებელი სახლები და სამინისტროს სპეციალური კომისიის შემოწმების შედეგად მოხდება აღნიშნული პროცედურის განხორციელება. განსაკუთრებული სტანდარტები ტერმინების ბიო, ეკო, ორგანული გამოყენებაზე. სურსათის ეროვნული სააგენტო განცხადებას ავრცელებს, რომ 1 აგვისტოდან ძალაში შედის დადგენილება ბიოწარმოების შესახებ, რაც იმას ნიშნავს, რომ აღნიშნული ტერმინების გამოყენება დაუშვებელია იმ ნაწარმის ეთიკეტზე, ნიშანდებაზე, რეკლამასა თუ კომერციულ დოკუმენტში, რომელიც შეიცავს ან მიღებულია გენმოდიფიცირებული ორგანიზმებიდან და რომლის წარმოება არ ხდება ბიოწარმოების წესების შესაბამისად. აღნიშნული დადგენილების მიზანია ბიომრავალფეროვნების შენარჩუნების ხელშეწყობა, გარემოს დაცვა, ბუნების რესურსების ეფექტიანი გამოყენება, მომხმარებელთა ინტერესების დაცვა და ქვეყნის საექსპორტო პოტენციალის გაზრდა. წესები ვრცელდება ბიოპროდუქცია, რომელიც განთავსებულია ბაზარზე ან გამიზნულია ბაზარზე გასატანად. აღნიშნული მოთხოვნა არ ეხება პირადი და ოჯახური მოხმარებისათვის განკუთვნილი ბიოპროდუქტების წარმოებას. სურსათის ეროვნული სააგენტო შეახსენებს ყველას, რომ სათანადო სერტიფიკატის უქონლობის შემთხვევაში ტერმინების ორგანული, ეკო, ბიო გამოყენება წარმოადგენს ეთიკეტის წესების დარღვევას, რაც 1 აგვისტოდან დაჯარიმებას ექვემდებარება, პირველ ჯერზე 400 ლარით, განმეორებით შემთხვევაში კი 1200 ლარით. რა ხდება ზესტაფონში, რატო მიიღო კლუბის ხელმძღვანელობა მოულოდნელი გადაწყვეტილება სახელფოსო ზღვარის 2500 ლარამდე შემცირების თაობაზე? დარჩებიან თუ არა გუნდში წამყვანი მაღალანაზღაურებადი ფეხბურთელები? როგორ იქნება კონტრაქტების საქმე, რომელიც სავარაუდოდ ვადაზე გაცილებით ადრე შეიძლება შეწყდეს ზოგიერთი ფეხბურთელისთვის? რა გახდა ზესტაფონის საგანგებო კრების მოწვევის მიზეზი? კლუბის პრესამსახურის ინფორმაციით, საკითხის არსი სხვა მარაფერმა, კონკრეტულად ფინანსურმა პრობლემებმა წარმოშვა, რის გამოც კლუბის ბიუჯეტი მცირდება. გარკვეული პრობლემები ფინანსური ხასიათის შეიქმნა სამწუხაროდ. შესაბამისად იქნა მიღებული გადაწყვეტილება კლუბის ხელმძღვანელობის მიერ იმის შესახებ, რომ კლუბის ბიუჯეტი საკმაოდ საგრძნობლად შემცირდება.
აქედან გამომდინარე ფეხბურთელებთან გუშინ კრებაში გამართა კლუბის ცენტრალურ ოფისში და ფეხბურთელებს ასე ვთქვათ აუკეთა შეთავაზება იმასთან დაკავშირებით რომ კლუბს ამ ეტაპზე ასე ვთქვათ გარკვეული თანხის ზემოთ ხელფასის გადახდა ელემენტარულად არ შეუძლია მამის შესახებ ფეხბურთელები ჩაყენებული იქნენ საქმის კურსში და შესაბამისად ასე ვთქვათ გარკვეული ვადა მიეცათ გადაწყვეტილების მისაღებად ახლა ჩვენ როგორც ვიცი უმრავლესობა ფეხბურთელების გაგებით ეკიდება შექმნილ ვითარებას და ალბათ ორ მხრივ შეთანხმებისკენ საქმე წავა ალბათ და აქცენტი გაკეთება ახალგაზრდა ფეხბურთელებზე ახალგაზრდა ფეხბურთელებზე ჩემპიონატში და ჩავებმებით სავარაუდოდ სწორედ მნიშვნელოვნად გადახალისებული შემადგენლობით თუმცა ახლა ის რომ კონკრეტულ სიტუაციაში და ვითარებაში ესეთი სიტუაცია შეიქმნა, შეგვექმნა, სულაც არ გულისხმობს, რომ არ ვიცი, ხვალზე ეგ და როდესღაც მომიანებით, რაღაც სერიოზული ამოცანები კლუბის წინაშე დასახული ისე ვიქნას, თუმცა სადღეისად სიტუაცია ესეთი ძალიან გულდასაწყვეტია, თუმცა არაფერს ვერ ვიზამთ. ამ ეტაპზე რა ინფორმაცია მიდიან კლუბიდან მოდით ახლა პერსონალიებზე ჯერჯერობით არ ჩამოყალიბდები, ახლა გელაშვილზე და რაღაც კონკრეტულ გვარებზე საუბარია და ადრევია ჯერ, იმიტომ რომ კონკრეტული ესე ვთქვათ სიტუაცია გასავლელია ამა თუ იმ ფეხბურთელის შემთხვევაში, თუმცა რამდენიმე ფეხბურთელთან ესეთი შეთანხმება, ორმხრივი შეთანხმება კონტრაქტის გაწყვეტის შესახებ უკვე ხელმოწერილია. და ვინ არის ეს არჩევნები? ჯერჯერობით, მოდით მაგას მოგვიანებით გაგაცნობთ, როდესაც საბოლოო სურათი გვექნება ყველაფერთან. როგორც სერგო ფუტკარაძე ამბობს, საფეხბურთო კლუბ ზესტეფონის მთავარი მწვრთნელის გიაგე გუჩაძის კლუბში დარჩენ არ დარჩენის საკითხი ამ ეტაპზე ღიადაა. ის გადაწყვეტილების მიღების რეჟიმში რჩება. ჩემპიონატში კი, რომელიც სტარტს აგვისტოს დასაწყისში აიღებს, როგორც მოსალოდნელია ზესტეფონი მნიშვნელოვნად გადახალისებული შემადგენლობით ჩაერთვება.